დრო გამოსდის ქალბატონო და მერე ვიმსჯელოთ. ახლა შესახედავად კარგი კაცია, სიგლახე არ გაუკეთებია. და მთავარ რაც იქნება თქვენი ჭირიმე, თქვენს და სხვა ჟურნალისტებსაც. კვანძს ნუ დაუდევთ ნურავის, სანამდე არ გამოსდის დრო, მანამდე შეეშვით. აცადეთ ცხოვრება. ამ ცოტა ხნის უკან, აი ჩვენ თვალთახედვის არეში, პოლონეთის პრეზიდენტი არეულ-დარეულობის მერე 90-იანი წლები რო დაიწყო და მთელი ევროპა, საბჭოთა კავშირის ყოფილი რესპუბლიკები აირია. თუ არ ვცდები, კაჩინსკი იყო იმის ისა, ხარატი იყო, უბრალო ხარატი, მუშა. მაგრამ მაგარი პრეზიდენტი იყო. აქედან დასკვნა, ყველაფერს კუდს ნუ გამოვაბანოთ, ვაცადოთ და მერე გამოვცვალ. არ ივარგებს ერთი წლის თავზე, მერე შეიძლება ლაპარაკი. შეიძლება გამოცვალონ ვთქვათ. მაგრამ არც ის არ ვარგავს, სკამს ჩაებღო და იძახო მე ვარ, როგორც თანამედროვე პრეზიდენტი იძახის. ზის და იძახის მე ვარ. სხვამ უნდა გითხრას, რომ შენ ხარ და არა მე ვარ. ეს იძახის მე ვარ, არ გამოვა. მე პატარა ბავშვური რამე თამაშია რა. მარტო იმ კუთხით თუ მიუდგები და თქვენ ახლა იმას იმათქნით, რომ ესე იგი სალომე ზურაბიშვილი ამბობს, ეს ამბობს, შიგნით კი არა, ვიზია, მაგის თავი და თავი გარედან არის. ეს ყველაფერი ტყუილია, თამაშია. ჩვენ გვათამაშებს ვინ? ევროპა და ამერიკა და პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატები. აი როგორც თქვენ დააფიქრდით, განათლებული ქალი ბრძანდებით. ოპოზიცია და პოზიცია სულ ყველა მიჩერებია საით. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ინაუგურაციის მერე რას იტყვის? ანუ ჩვენი ბედი არის იმ კაცის ხელში. იტყვის, რომ ოცნება კარგი, მოგჭამა ჭირი ოპოზიცია. და თუ თქვა ოპოზიციამ კარგია, მერე ნახე გამიშ გაგიშვებ. სისხლი არ არის?